დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. Thank you very much for დიდი მადლობა მოწვევისთვის. Our interview. მიხარია რომ საქართველოში ხართ და ადგილზე ეცნობით სიტუაციას, რომელიც თქვენ ასე დეტალურად აღწერეთ პარლამენტის რეზოლუციაში. საქართველოში მდგომარეობა დღით დღე უარესდება. ივანიშვილი და მისი გუნდი იღებენ სულ უფრო რეპრესიულ და მკაცრ კანონებს, რათა როგორმე ჩაახშონ და გაანადგურონ საპროტესტო მოძრაობა. მათი მთავარი მიზანია დიქტატურის დამყარება, რომლის აღიარებასაც მიიღებენ ამერიკიდან და ევროპიდან. თქვენი აზრით, შესაძლებელია ეს მოხდეს? განსაკუთრებით საფრანგეთის შემთხვევაში. თუ საფრანგეთი რაიმე ზომებს მიიღებს თავისი მოქალაქის მიმართ საქართველოში, ბიძინა ივანიშვილს გულისხმობ. Well, thank you very much for the invitation. A lot of questions at the very beginning. My quick answer will be no. I am not. არა, მე არ მჯერა რომ ეს მოხდება. და აგიხსნით რატომ. მაგრამ პირველ რიგში მსურს რამდენიმე სიტყვით განვმარტო ჩემი როლი და ის თუ რატომ ვარ დღეს აქ. უპირველეს ყოვლისა, მე საფრანგეთის პარლამენტის წევრი ვარ. თუმცა გარკვეულწილად მაქვს საგანგებო მისია. მე არჩეული ვარ გერმანიაში, ცენტრალურ ევროპასა და ბალკანეთში მცხოვრები ფრანგული დიასპორის მიერ. საფრანგეთში გვაქვს სისტემა, რომლის მიხედვითაც საზღვარგარეთ მცხოვრებ ფრანგებს შეუძლიათ აირჩიონ საკუთარი წარმომადგენლები. ამიტომ, როდესაც საქართველოში, პოლონეთში, უკრაინასა ან სხვა ქვეყანაში ჩავდივარ, ყოველთვის ხვდები იქ მცხოვრებ საფრანგეთის მოქალაქეებს. შეხვდით საფრანგეთის მოქალაქე ივანიშვილს? No, I have not to meet him. მე აქ არ ჩამოვსულ ვარ ბატონ ივანიშვილს ან მის წარმომადგენლებთან შესახვედრად. Did you meet Salome Zurabišvili? შეეხება საფრანგეთის მოქალაქე სალომე ზურაბიშვილს, მას თუ შეხვდით? Of course. რა თქმა უნდა, სალომე ზურაბიშვილს ბევრჯერ შევხვედრი ვარ, როგორც საფრანგეთში, ისე სხვა ადგილებში. თუმცა ამჯერად არა. ჩემი მოვალეობა ასევე შევინარჩუნო და შევამოწმო ჩვენი საზოგადოებების თანამშრომლობის დონე. საქართველოში არსებობს ფრანგული სკოლა. დღეს დილით ვესტუმრე ფრანგულ საინჟინრო პროექტს, რომელიც წყლის მართვისა და სარწყავი სისტემების გაუმჯობესებაზე მუშაობს. ესეც საფრანგეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობის ნაწილია, განსაკუთრებით ამ რთულ პერიოდში. Let's turn to the point. So, Ivanishvili is now seeking for recognition of his dictatorship. ახლა კი დაუბრუნდეთ ჩემს კითხვას და მთავარ თემას. ივანიშვილის მცდელობას აქ დიქტატურა დაამყაროს და მიიღოს საერთაშორისო აღიარება. ოცნება კვირის დასაწყისში ამბობდა, რომ დაალაგდებიან ამერიკასთან. ახლა შეცვალეს რიტორიკა. უნდა მიიღოს თუ არა საფრანგეთმა ზომები თავისი მოქალაქის წინააღმდეგ, რომ მან ვერ შეძლოს საბოლოო დიქტატურის ჩამოყალიბება საქართველოში. How limit his citizen to achieve this kind of objective, to prevent Georgia as a dictatorship. I will make two answers. One მე ორ ნაწილად გიპასუხებთ. პირველი, რაც შეეხება ამერიკას, ვხედავთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ამჟამინდელი ადმინისტრაცია ამბობს, შეიძლება დემოკრატიაზე უარის თქმა, თუ მივიღებთ ბიზნესსა და სტაბილურობას. ამაზე საუკეთესო პასუხი ჩერჩილის 1938 წლის გაფრთხილებაა. თუ დემოკრატიას დათმობ, სანაცვლოდ არც ბიზნესი დაგრჩება, არც სტაბილურობა და არც თავად დემოკრატია. ჩემთვის ეს შეცდომაა და სამწუხაროდ ახლა ვხედავთ ამერიკულ ადმინისტრაციას, რომელსაც ამხრივ შეცდომები მოსდის მსოფლიოში. ევროპაში და განსაკუთრებით საფრანგეთში ჩვენი პოზიცია ძალიან მკაფიოა. შესაძლოა ზოგჯერ ზედმეტად მკაცრიც კი. ევროპულმა კომისიამ და საფრანგეთმა მკაფიოდ განაცხადეს, რომ ის რაც საქართველოში ხდება, დემოკრატია არ არის. და ჩვენ ამას ვერ მივიღებთ. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ საქართველოს გამოვრიცხეთ. ეს გავს ოჯახს. საქართველოს არის ევროპული ოჯახის ნაწილი. ოჯახში კი კონფლიქტებიც არსებობს. ევროპა სწორედ იმისთვის შეიქმნა, რომ კონფლიქტები მოაგვაროს. ევროპა არ არის შექმნილი იმისთვის, რომ ყველა ყოველთვის თანხმდებოდეს. პირიქით, ის შეიქმნა იმ ქვეყნებს შორის, რომლებიც ოდესღაც კონფლიქტში იყვნენ, მაგალითად საფრანგეთსა და გერმანიას შორის. ევროკავშირის როლი არის, რომ კონფლიქტის მიუხედავად ერთად ვიმუშაოთ. ჩვენ არ ვეთანხმებით იმ პროცესებს, რაც ახლა მიმდინარეობს. განსაკუთრებით მედიის თავისუფლებისა და აკადემიური სივრცის მიმართულებით. ჩემთვის აკადემიური სივრცის განადგურება ყველაზე მძიმე საკითხია. რადგან თუ თქვენ ანადგურებთ აკადემიურ ცხოვრებას, განათლების სისტემას, თქვენ ანადგურებთ თქვენი ქვეყნის მომავალს 50 წლით. ყველა ელიტა, ინტელექტუალური ელიტა, რომელიც ხშირად ტელევიზიაში არ ჩანს და პოლიტიკაში არ არის, მაგრამ ქმნის განათლებულ ჩართულ მოქალაქეებს, ასეთ პირობებში ტოვებს ქვეყანას. ეს უკვე მომხდარა უნგრეთში. As it was in Hungary. It happened in საქართველოშიც 90-იანებში.
we said clearly we don't agree. ჩვენ მკაფიოდ ვამბობთ. არ ვეთანხმებით ოცნების პოლიტიკას. არ ვეთანხმებით. შემდეგი საკითხი არის რეაქცია. მე არ მსურს საქართველოს გავრიცხო ჩემი ევროპული ოჯახიდან. როგორც ოჯახში, სადაც შეიძლება კონფლიქტი კონდეს ძმასთან, მე მყავს 4 ძმა და ჩვენც ხშირად ვკამათობთ. მე არ მინდა საქართველოს დარჩეს ოჯახის გარეთ. მინდა რომ საქართველოს გაიგოს. ჩვენ ვერ მივიღებთ იმას, რაც ახლა ხდება. შეიძლება იყოს შეზღუდვები, სანქციები და მსგავსი ზომები. ეს გასაგებია. მაგრამ არსებობს ზღვარი, რომლის იქითაც საქართველოს შეიძლება იძულებული გახდეს, რომ ევროპული ოჯახის გარეთ აღმოჩნდეს. Please imagine that many people are listening you from the prisons now. ბევრი ადამიანი ახლა ციხეებიდან გისმენთ. რა შეგიძლიათ უთხრათ მათ? რა ბერკეტები აქვს ევროპას, რომ გავლენა მოახდინოს იმ ადამიანებზე, რომლებიც რუსულ საქმეს აკეთებენ საქართველოში? რა ინსტრუმენტები აქვს ევროკავშირს, საფრანგეთს, მათ წინააღმდეგ? To stop him. Very clear. ძალიან მკაფიოდ გიპასუხებ. მოდი ჯერ ეკონომიკა და მერე დემოკრატია მიდგომის ნაცვლად, როგორც ამას ზოგი ამერიკულ პოლიტიკაში ხედავს. საფრანგეთი ამბობს, პირველ რიგში უნდა გათავისუფლდნენ პატიმრები. შემდეგ კი შეგვიძლია ვისაუბროთ პროექტებზე, დაფინანსებასა და სხვა საკითხებზე. პირველი არის გაათავისუფლეთ პატიმრები და მერე ვნახოთ. It will be on ეს მიდგომა პარლამენტის დონეზეა თუ შეიძლება გადაიქცეს ოფიციალურ პოლიტიკად? არა, მე აქ ვლაპარაკობ ზოგად სურათზე. ვიცი რომ ეს საკითხები უკვე განიხილება აღმასრულებელ დონეზე. ასეთი მიდგომა უკვე გქონდა ბელარუსთან დაკავშირებით. ევროპამ ეს გააკეთა და ასევე არსებობს სხვა მაგალითებიც, როცა პოლიტიკური პატიმრები გათავისუფლდნენ. When they will be out of the prison. And I think it will arrive. ანუ შეიძლება მოხდეს. It will happen because what I felt today. დიახ, მე ვფიქრობ, რომ ეს მოხდება. რაც მე დღეს აქ დავინახე და გავიგე. ქმნის შტაბ-ეშტილებას, რომ ხელისუფლება არ არის იმდენად ძლიერი, როგორც გარედან ჩანს. ჩემი პირველი შტაბ-ეშტილება იყო, რომ ქართული ოცნება თითქოს დაღლილია, გამოიფიტა, მაგრამ ახლა ვფიქრობ, რომ საქმე მხოლოდ დაღლილობას არ ეხება. არსებობს გარკვეული ბლოკადა და შიგნითაც იგრძნობა, რომ ისინი ვერ ასრულებენ იმას, რასაც გეგმავდნენ. ამიტომ მგონია, რომ საბოლოოდ მათ მოუწევთ გარკვეულ საკითხებზე მოლაპარაკება. და ერთ-ერთი პირველი საკითხი სწორედ პატიმრები იქნება. if they will not release prisoners. თუ პატიმრები არ გათავისუფლდებიან, მაინც დავაკონკრეტებ. ანუ აღარ გაგრძელდება ურთიერთობა ჩვეულებრივად? We have not business. არა, საქმე ჩვეულებრივად ვერ იქნება. საფრანგეთიც ასეთ მიდგომას არ მიხვება. I'm asking about French policy because ბიძინა მაგრამ როგორ უყურებთ თქვენ და ზოგადად საფრანგეთი იმას, რომ საფრანგეთის მოქალაქე ბიძინა ივანიშვილი აწარმოებს ანტიევროპულ პოლიტიკას, თავს ესხმის ევროპას და საქართველოს ართმევს ევროპულ მომავალს. and he is stealing our European future. Today, France has no business as usual with Georgia. დღეს საფრანგეთსა და ევროკავშირს საქართველოსთან ძველებური ურთიერთობა აღარ აქვს. ჩვენ უკვე შევცვალეთ ეს მიდგომა. აღარ არის ბიზნესი ისე როგორც ყოველთვის. ჩვენ შევაჩერეთ გარკვეული პროექტები. შევზღუდეთ თანამშრომლობა. ვამბობთ, რომ არ ვეთანხმებით და ვიღებთ შესაბამის ზომებს, მაგრამ ამავდროულად ჩვენ მაინც მოქმედებთ წესების ფარგლებში. ჩვენ ვერ გადმოვიტანთ ფრანგულ სამართლებრივ სისტემას საქართველოში. ეს უბრალოდ შეუძლებელია. We cannot apply in Georgia the French rules. No, we are not. არა, ჩვენ ამას არ ვითხოვთ. ჩვენი სურვილია, რომ აქციების დამრბები, ევროპული პერსპექტივის დამბლოკავი ადამიანები დაისაჯონ. ეს მოლოდინია დღეს ევროპისგან და საფრანგეთისგან. Mr. Ivanishvili and others, they are answering the Georgian law. მაგრამ უნდა გესმოდეთ, საქართველოში ისინი პასუხს აგებენ ქართული კანონის წინაშე. შესაძლოა მომავალში, ერთ წელიწადში, ორ თვეში, ან უფრო მალე, სანქციების საკითხი ისევ დადგეს. ჩვენ გვაქვს ამის პრაქტიკა საფრანგეთში. We are clear on that. Did GD or the member of ruling party trying to თქვენი რეზოლუცია საკმაოდ მკაცრი და მწვავე გამოვიდა. მისი მიღების შემდეგ ქართული ოცნების წევრები ან ხელისუფლების წარმომადგენლები თუ დაგიკავშირდნენ? I think that არა, თუმცა ვფიქრობ, ბევრმა იცის, რას ვაკეთებ დილიდან საღამომდე. დაახლოებით 6 საათიდან შუაღამემდე. are they chasing you? ითვალთვალებენ? I am sure of that. I'm saying sometimes people დიახ, მე ამას ვამჩნევ ამ დღეებში ადამიანებს, რომლებიც მანქანებში გაზეთებს კითხულობენ, რაც საეჭვოა. ეს სხვაგანაც მინახავს. მაგრამ ეს ჩემთვის მნიშვნელოვანი არ არის. პირდაპირ არავინ დამკავშირებია. პირველ რიგში მინდა განმარტო, მე თავად არასდროს მაქვს კომუნიკაცია აღმასრულებელ ხელისუფლებასთან. ჩემი საქმე პარლამენტის წევრთან კომუნიკაცია. ესაა ჩემი როლი.
თუ ქართული ოცნების რომელიმე წევრი პარლამენტიდან დამიკავშირდებოდა, შესაძლოა მეთქვა, რომ დიალოგი შესაძლებელია, მაგრამ მკაფიო პირობებით არ უნდა ვიყო გამოყენებული პოლიტიკური პროპაგანდისთვის ან სასაცილო ფოტოსთვის. აღმასრულებელ ხელისუფლებასთან შეხვედრას კი არ დავთანხმდებოდი. But with an executive from Georgia, I would have refused. You have written in the თქვენ რეზოლუციაში ჩაწერეთ, რომ ქართული ოცნების წევრები და ივანიშვილი უნდა დაექვემდებარონ სანქციებს. საინტერესო თქვენი არგუმენტაცია. რატომ ფიქრობთ, რომ ეს საჭიროა? That's a good question because that's really technical and we have to be very precise when we are making these kind of things. ეს ძალიან კარგი და ტექნიკური კითხვაა. დღეს დემოკრატიის ყველაზე დიდი დამაზიანებლები არიან არა მხოლოდ ავტოკრატები, არამედ კორუფციული ელიტები, კლეპტოკრატები. ეს ადამიანები მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში არსებობენ. ისინი არ ფიქრობენ საერთო მომავალზე. ისინი უბრალოდ ითვისებენ რესურსებს, როგორც ქვეყნის, ისე ხალხის მომავალს. ეს მიუღებელია. ჩვენ ამას არ ვიღებდით არც ევროპისა და არც საფრანგეთის რთულ ისტორიულ პერიოდებში. თუ პოლიტიკოსი ხარ, უნდა იყო სუფთა და შენი ქვეყნის ინტერესებისთვის მოქმედებლე. თუ შენ სისტემას აზიანებ და საკუთარ სახელმწიფოს ძარცვავ, მაშინ ეს უნდა იყოს დასასანქცირებელი. ჩვენ არა ვართ წინააღმდეგი იმისა, რომ ადამიანები მდიდრები იყვნენ, მაგრამ ჩვენ წინააღმდეგი ვართ კორუფციისა და დემოკრატიის ბიზნესად გადაქცევის. როდესაც ერთი მხრივ ევროპას აკრიტიკებ და მეორე მხრივ მის სარგებელს იყენებ, ეს პრობლემაა. ეს მიუღებელია. So, in the nearest future, what you think? What kind ახლა მომავალში თქვენი აზრით როგორი ტიპის სანქციები შეიძლება დაწესდეს? საფრანგეთისგან ეროვნულ დონეზე თუ სანქცირება ევროკავშირის შემდეგ პაკეტს უნდა დაუკავშირდეს? For me, I think it will be connected with the European Union to be more ჩემთვის ძალიან მკაფიოა. ეს უნდა იყოს ევროკავშირის დონეზე, რადგან ასე უფრო ეფექტური იქნება. მაგრამ მინდა ერთი რამ თქვა, ჩემი დაკვირვების შედეგად. ამ შეხვედრებიდან თბილისში უფრო ოპტიმისტურად წავალ პარიზში, ვიდრე აქ ჩამოსვლისას ვიყავი. I think რა გაძლევთ ამის საფუძველს? რატომ? because I feel that იმიტომ რომ ხედავ ქართული სამოქალაქო საზოგადოება მზად არის იბრძოლოს. ყველაფერი არ დასრულებულა. ძალიან ბევრი ადამიანი ორგანიზდება, გამოხატავს აზრს, აქვს იდეები, საუბრობს მომავალზე და აკეთებს პროექტებს. ეს შემთხვევით ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, რომ ეს იქნება რეალური ძალა, რომელიც სიტუაციას შეცვლის. change the situation and get rid of GD here. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ოცნება წარგებს და აღარ გვეყოლება დღეს მოქმედი ცრუ ქართული ოცნება? არა, საქმე ოცნებაზე არ მიდის. დემოკრატია არის მოქალაქეობა და მოქალაქეობა არ არის ოცნება, ეს რეალობაა. იმედია ჩვენც მივალთ მადამდე. გავაგრძელოთ ვაიმარის ფორმატზე საუბარი. რა როლი შეიძლება ჰქონდეს ვაიმარის სამკუთხედს ამ პროცესში? format make in this process? That's a very good question because I think that Weimar is my ძალიან კარგი კითხვაა. ვაიმარი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მე ფაქტობრივად ვაიმარის ადამიანიც ვარ, რადგან არჩეული ვარ გერმანიაში, პოლონეთში და ვმუშაობ პარიზში. ვაიმარის ფორმატი საქართველოში პირველად ჩანს ასე მკაფიოდ, როგორც ერთობლივი ინიციატივა. ეს ნიშნავს, რომ საფრანგეთი, გერმანია და პოლონეთი შეიძლება ერთად გამოვიდნენ ერთიანი პოზიციით. ეს შეიძლება იყოს მხარდაჭერა, შეიძლება იყოს კრიტიკა ან სანქციების წინადადება. მაგრამ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოების პირდაპირი თანამშრომლობა. გერმანია, საქართველო, საფრანგეთი, საქართველო და პოლონეთი, საქართველო ერთობლივი პროექტებით. ეს არის რეალური ძალა. In the beginning, you have partially answered the question of judicial involvement from თქვენ უკვე ნაწილობრივ უპასუხეთ სამართლებრივი ჩარევის საკითხს, მაგრამ მაინც მინდა დააკონკრეტოთ. მთავრობა, რომელიც უპირისპირდება საკუთარ ხალხს, ცემს, ასისხლიანებს, იპარავს მის ფულს, არბევს მიტინგებს, უნდა დაიწყოს თუ არა მათ წინააღმდეგ სამართლებრივი დევნა. once again there will be არსებობს საერთაშორისო სამართლებრივი პროცედურები და უკვე მოქმედი სანქციებით ზოგიერთი ქართველის წინააღმდეგ. საფრანგეთის პასუხისმგებლობა არის იმოქმედოს საფრანგეთის ფარგლებში. ჩვენ ვერ ვიმოქმედებთ როგორც აღმასრულებელი ძალა სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე. თუ ვინმე წინააღმდეგ სანქცია მოქმედებს საფრანგეთში, მაშინ ჩვენ შეგვიძლია მოქმედება. ჩვენ ვმოქმედებთ საერთაშორისო სამართლის ფარგლებში, მაგრამ ჩვენს იურისდიქციაში. and in this case it can be clear. Could you have imagined that the country who possesses candidate state წარმოგედგინათ, რომ ქვეყანა, რომელიც ევროკავშირის წევრობის კანდიდატია, საკუთარ მოქალაქეებზე სავარაუდოდ ქიმიურ იარაღს გამოიყენებდა. BBC-ს გამოძიებაში ასევე ნახსენები იყო ფრანგული წარმოშობის ქიმიური კომპონენტი კამიტი, რომელიც როგორც ითქვა, გამოიყენეს საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ. გაქვთ თუ არა ამაზე დამატებითი
დაახლოებითი ინფორმაცია. I am not a judge, I am not an executive, and I try to respect that. კიდევ ერთხელ ვიტყვი, მე არა ვარ მოსამართლე და არც აღმასრულებელი ორგანო. მე ვცდილობ ამ როლების პატივისცემას. მე შემიძლია რეზოლუციების მიღება, კანონების მოთხოვნა და ზედამხედველობა, რომ ყველაფერი სწორად მიმდინარეობდეს. მაგრამ თუ ვინმე დაადასტურებს, რომ ქიმიური იარაღი გამოიყენა და ის საფრანგეთის ტერიტორიაზე იმყოფება, მას დაიჭერენ და გაასამართლებენ. მაგრამ მე არ შემიძლია ვინმეს დაკავება ან გასამართლება. ეს სახელმწიფოსა და სასამართლოს საქმეა. I have an opinion, მე მაქვს აზრი როგორც მოქალაქეს და დიახ, შოკირებული ვარ. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, დემოკრატიას ვერ დაიცავა ავტორიტარული მეთოდებით. თუ ვინმე იყენებს მსგავს მეთოდებს, ეს უკვე დემოკრატიის დარღვევაა. Now let's turn to Armenia. მოდით ახლა გადავიდეთ სომხეთზე. სომხეთში ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები და გეოპოლიტიკური პროცესი მიმდინარეობს. ქვეყანა სულ უფრო მეტად ხდება ამერიკის და ევროპის ფოკუსში. შესაბამისად, იზრდება წნეხი რუსეთისგან. როგორ შეიძლება სომხეთის დაცვა ამ პროცესში? პუტინი ომით იმუქრება. We will see because ვნახავთ რა მოხდება, რადგან შესაძლოა რუსეთის გავლენა უკვე ლიმიტებს აღწევს. მათ აღარ აქვთ რესურსი ყველგან ერთდროულად იყვნენ. მაგრამ მნიშვნელოვანია გვესმოდეს, ის რაც სომხეთში ხდება, შეიძლება ხვალ სხვაგანაც მოხდეს. მათ შორის საფრანგეთშიც. ეს არის ყოველდღიური ბრძოლა ჩვენი ევროპული ოჯახის ფარგლებში. And now let's move to Ukraine because ახლა გადავიდეთ უკრაინაზე. ვოლოდიმირ ზელენსკი ევროპას დახმარებას თხოვს. არა მხოლოდ პოლიტიკურ და ფინანსურ მხარდაჭერას, არამედ სპეციალურ აღჭურვილობასაც. ის ასევე ითხოვს ევროპის ცის და საჰაერო სივრცის დახურვას. შესაძლებელია თუ არა ეს და მზად არის თუ არა ევროპა უკრაინის დასახმარებლად ომის მეხუთე წელს. well, Europe helps a lot. ევროპა უკვე ძალიან ბევრს აკეთებს. ის უკრაინის მთავარი დამხმარეა და ეს თვითონ უკრაინელებმაც აღიარეს. მე პირადად ამაზე უკვე 2 წელია ვმუშაობ. ვამზადებ რეზოლუციებს და ვცდილობ ზეწოლას, თუმცა აღმასრულებელი ხელისუფლება არა ვარ და ყველაფერი ისე სწრაფად არ ხდება, როგორც ვისურვებდი. მაგრამ პროგრესი არის. ჩემი განცდაა, რომ საჰაერო სივრცის დახურვა არის ბოლო ეტაპი. თუ ჩვენ შევძლებთ ცის დახურვას, პუტინს ფაქტობრივად აღარ დარჩება ზეწოლის მთავარი ინსტრუმენტი. ეს არ არის მხოლოდ სამხედრო დახმარება, ეს არის ეკონომიკური და სოციალური გადარჩენაც. საჰაერო სივრცის დახურვა ნიშნავს, რომ ქვეყანა ეკონომიკურადაც გაცილებით სწრაფად აღდგება. მაგრამ ეს ძალიან რთული პოლიტიკური გადაწყვეტილებაა და არა უბრალოდ ღილაკი. Closing the sky is not a button, it's not a decision. Okay, closing the sky is a very complicated and intrigued politics to have. and to sum up now somehow let me ask you about Georgia again. და ბოლოს დაუბრუნდეთ საქართველოს თემას. უნდა მოახდინოს თუ არა საერთაშორისო საზოგადოებამ ზეწოლა ივანიშვილზე, რომ აქ თავისუფალი არჩევნები ჩატარდეს. და თუ საქართველოში იქნება დემოკრატიული არჩევნები და არა გაყალბებული, შესაძლებელია თუ არა, რომ საქართველო 20-30 წლისთვის მიუახლოვდეს უკრაინასა და მოლდოვას ევროკავშირის გზაზე. Yes, მე როგორც ევროპული დემოკრატების პარტიის წევრი, ვფიქრობ, რომ არ უნდა შევასუსტოთ ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი, მაგრამ უნდა განვასხვაოთ 2 რამ. ერთია ევროპულ ოჯახში ყოფნის პოლიტიკური იდეა და მეორე ტექნიკური ადმინისტრაციული პროცესი. ეს 2 პროცესი არ უნდა აირიოს ერთმანეთში. დღეს ევროკავშირის გაფართოება ძალიან რთული პროცესია. საჭიროა ძალიან ბევრი რეფერენდუმი და პოლიტიკური რისკი. მე როგორც მათემატიკოსი ვიტყოდი, ეს ძალიან კომპლექსური სისტემაა. 1000-ზე მეტი შესაძლო გადაწყვეტილებით და მაღალი რისკებით. მაგალითად, ბოსნია-ჰერცეგოვინა და სხვა ქვეყნები აჩვენებენ, რამდენად რთულია ეს პროცესი. ჩემი აზრით, საჭიროა უფრო მარტივი და პოლიტიკური გადაწყვეტილების ნაწილი, სადაც მოქალაქეები პირდაპირ ამბობენ, გვინდა თუ არა ერთად ცხოვრება ერთ ევროპულ ოჯახში. მაგრამ ამავდროულად საჭიროა ადმინისტრაციული პროცესი, პირობები, თავები, წესები სწორად იყოს დაცული. ეს 2 ტრეკი უნდა გაიმიჯნოს. მოქალაქეების პოლიტიკური ნება, ტექნიკურ ადმინისტრაციული პროცესი. მე მინდა ვიხილო თავისუფალი საქართველო, რომელსაც აქვს ევროპული მომავალი, ევროპული საქართველო, ჩემი ოჯახის ნაწილი. European Georgia, my family. Thank you very much. დიდი მადლობა საინტერესო ანალიზისთვის. Thank you დიდი very much. მადლობა. წარმატებები.